ამ ვიდეოში მოდით ვისაუბროთ ნახშირბად 14-ზე. თქვათ, საიდან წარმოიქმნება ნახშირბად 14 და როგორ შეითვისებენ მას ცოცხალი ორგანიზმები, ანუ როგორ ხდება ისინი ყველა ცოცხალის ორგანიზმში და საერთოდ რაში გამოიყენება და როგორ გამოიყენება კარბონ 14, ანუ ნახშირბად 14. მოდით ამისათვის დავხატოთ დედამიწის ზედაპირი, პატარა მონაკვეთი და დავხატოთ ატმოსფერო. ჩვენ ვიცით, დედამიწის ატმოსფეროში ყველაზე ჭარბად გვხვდება აზოტი, კერძოდ საერთო აირების დაახლოებით 78%, სწორედ აზოტი შეადგენს, და აზოტის ძირითადი იზოტოპი, რომელზეც ჩვენ გვაქსაუბარ, ეს არის აზოტ 14, რომელიც ასე ჩაიწერა, მას გააჩნია 7 პროტონი და 7 ნეიტრონი, შესაბამისად მისი ატომური მასა იქნება 14 სტოლი, და ჩაიწერება ასე, n ქვემოთ 7, ზემოთ 14. მოდი აქ ვიბანებ განვიხილოთ რა არის იზოტოპი. ჯერ დავიტყვი იმას, რომ პროტონების რაოდენობა განსაზღვრავს ელემენტის რაობას, ანუ თუ რაღაც ელემენტს აქვს 7 პროტონი, აუცილებლად იქნება აზოტი, ხოლო ნეიტრონების რაოდენობა განსაზღვრავს იმას, თუ რომელი იზოტოპზე საუბარია, ანუ უფრო სხვანაირად რომ ვთქვათ, ამ ელემენტის ვარიანტს, ამ ელემენტის სახესხვაობას ეწოდება იზოტოპი. ზიდან დედამიწის მიმართულებით გამუდმებით ხდება კოსმიური ნაწილაკების გამოსხივება. ეს ნაწილაკები ძირითადში წარმოადგენენ პროტონებს, ან წყალბადის ბირთვებს, ვიცით რომ ეს ორი ერთი და იგივეა, ალფა ნაწილაკებს, ან იგივე ჰელიუმის ბირთვებს, და ბეტა ნაწილაკებს, ანუ ელექტრონებს. ისინი ატმოსფეროში გამუდმებით ეჯახებიან ერთმანეთს და ატმოსფეროში წარმოქმნილი შეჯახებების შედეგად ხდება ნეიტრონების ფორმირება. ნეიტრონებს ჩვენ პატარა ენით აღვნიშნავთ. როგორც გვახსენე, ატმოსფეროში არის დიდი რაოდენობით აზოტი, დაახლოებით 78%. კერძოდ კი აზოტის ეს იზოტოპი, აზოტ 14. ხდება ხოლმე ისე, რომ ნეიტრონი სწორი კუთხით და სწორი ენერგიით დაეჯახება აზოტის ამ იზოტოპს და მიმდინარეობს შემდეგი რეაქცია. როდესაც ნეიტრონი დაეჯახება აზოტს, ის გამოაძევებს ერთ პროტონს და ამ ერთი პროტონის ადგილას თვითონ ჩაჯდება. ანუ თუ ის ერთ პროტონს გამოაძევებს, ქვემოთ 7-ის მეგრად გვექნება 6, ხოლო ზემოთ იქნება ისევ 14, ვინაიდან ერთი პროტონი შეცვალა ერთმა ნეიტრონმა და ამით ატომური მასა პრინციპში არ შეიცვალა. როგორც ვიდეოს თავში ვახსენე, ჩვენ კარგად ვიცით, რომ პროტონების რაოდენობა განსაზღვრავს ელემენტის რაობას, ხოლო ელემენტი, რომელსაც გააჩნია 6 პროტონი, უკვე იქნება ნახშირბადი. მაგრამ თუ დააკვირდებთ, ეს არის ნახშირბადის კლასიკური იზოტოპი. ეს არის ნახშირბადის შედარებით იშვიათი იზოტოპი, რომელსაც ჩვენ ნახშირბად 12 უწოდებთ. ხოლო უფრო მეტად გავრცელებული ნახშირბადი, ეს კლასიკური ნახშირბადი, რომელიც უფრო მეტად გვხვდება ბუნებაში, არის ნახშირბად 12, რომელსაც გააჩნია 6 პროტონი და 6 ნეიტრონი. აქვე ბარემ მიუთითოთ ტოლობისთვის, ის ერთი პროტონი, რომელიც გარეთ გამოთავისუფლდა, ის შეგვიძლია უბრალოდ ასეს ჩავწეროთ წყალბადის ბირთვის სახით, ვინაიდან წყალბადის ბირთვის რომ არის ერთი პროტონი, მას ნეიტრონი არ გააჩნია. მიუხედავად იმისა, რომ ეს რეაქცია ყოველთვის არ ხდება, საკმარისი რაოდენობით მიმდინარეობს ეს რეაქცია იმისათვის, რომ კარბონ 14, ანუ ნახშირბად 14 დაგროვდეს ატმოსფეროში. შემდეგ ატმოსფეროდან ის გადადის ოკეანეებსა და ჰაერში, ნუ ჰაერში და პრინციპში ატმოსფეროში წარმოიქმნება. როგორც ვიცით, ნახშირბადის ფიქსაციას ახდენენ მცენარეები ფოტოსინთეზის მეშვეობით. შესაბამისად, ისინი ჰაერიდან და ოკეანეებიდან ჩვეულებრივ ნახშირბადთან ერთად ისინიც დაფიქსირდებიან ჭღალებში, ვთქვათ, მცენარეების მიერ. ანუ ამ გზით ისინი შეაღწევენ უკვე მცენარეებში. და მცენარეები ორგანული მოლეკულების დასინთეზებისას ზოგიერთ შემთხვევაში უკვე ამ ნახშირბად 14-საც გამოიყენებენ და შესაბამისად დროთა განმავლობაში მცენარეებიც გარკვეულწილად მათი სტრუქტურის გარკვეული ნაწილი აგებული იქნება ნახშირბადის სწორედ ამ იზოტოპით, ნახშირბად 14-ით. შესაბამისად ის ორგანიზმები, რომლებიც მცენარეებს მოიხმარენ, მაშინ გადავა, ასე ვთქვათ, ეს ნახშირბად 14 და უკვე მცენარეები ჭაველი ცხოველების ან იმ ცხოველების ნაწილი, ვინმეორე უკვე იმ ცხოველს ეჭამს, რომელსაც ეს მცენარე შეჭამა, მათ ორგანიზმებში დაგროვდება უკვე ეს იზოტოპი ნახშირბადისა, ანუ ნახშირბად 14. ნუ ამ ცხოველებს შორის ჩვენც მოვიაზრებით, რა თქმა უნდა. რაში გამოგვადგება ხან ყველაფრის ცოდნა? როდესაც ორგანიზმი არის ცოცხალი, ის გამუდმებით იღებს საკუთარ ორგანიზმში ნახშირბად 14 და რეალურად ერთადერთი პერიოდი, როდესაც ჩვენ შეგიძლია რომ ორგანიზმში მიიღო ეს იზოტოპი, არის მხოლოდ ცოცხლის პერიოდი, ვინაიდან ამას მხოლოდ საკვების მეშვეობით ვიღებთ და ჩვენ ვიკვებით მხოლოდ მაშინ, როდესაც ვარ ცოცხლები. საკმაოდ ლოგიკურია, მე მგონი. რატომ არის ახლა საინტერესო ყოველივე ეს? როდესაც ორგანიზმი კვდება, ის იწყებს ხრწნას ორგანიზმი და ვინაიდან ის წყვეტს კვებას, შესაბამისად ის წყვეტს ამ იზოტოპის მიღებას, ეს იზოტოპი იწყებს დაშლას.
რეაქციის ფორმა რომ ისწოველი ამას დაახლოებით 100 სახე ექნება, ნახშირბა 14 კვლავ გარდაიქმნება აზოტად, აზოტ 14-ად და ამდენს ხდება ელექტრონის და ელექტრონული ნეიტრინოს გამოსხივება, ამის ცოდნა არ არის აუცილებელი, რა და როგორ ხმა დეტალებში. ასე მდგომარეობს იმაში, რომ ამ რეაქციის მიმდინარეობას გარკვეული პერიოდი ჭირდება და დროის სიმხანგრძლიობას, რომელიც ჭირდება მთლიანი ამ ნახშირბადის კონცენტრაციის ნახევრის დაშლას, ანუ კარბონ 14-ის ან ნახშირბა 14-ის დაშლას, ეწოდება ნახევარდაშლის პერიოდი. და როგორც გამოითვლეს ნახშირბა 14-ის შემთხვევაში, მისი ნახევარდაშლის პერიოდი იქნება 5730 წელი. მიახლოებით. ანუ დაუშვოთ რომელიღაც ცოცხალ ძაღლის ორგანიზმში, კარგი ძაღლი ცოდო რა, ნუ რომელიღაც ცოცხალ ორგანიზმში თუ არის გარკვეული რაღაც X კონცენტრაციის ნახშირბადის ეს იზოტოპი, 5730 წლის შემდეგ მასში კონცენტრაცია განახევრდება, ანუ იქნება X მეორედი. ალბათ უკვე დაახლოებით ხდებით როგორ შეგვიძლია ეს მეთოდი გამოვიყენოთ ამა თუ იმ ნამარხის დადგენაში, თარიღის დადგენაში, დაუშვო ჩვენ რაღაც ერთ-ერთი არქეოლოგიური გათხრის შედეგად აღმოვაჩინეთ ძვალი და ამ ძვალში გამოვითვალეთ კონცენტრაცია ნახშირბა 14-ის. შემდეგ ის თუ შევადაროთ იმ საშუალო კონცენტრაციას, რომელიც ზოგადად დღესდღეობით არსებულ ორგანიზმებში მოიპოვება და თუ აღმოვაჩინეთ, რომ ეს კონცენტრაცია არის იმის ნახევარი, ანუ ძვალში არსებული კონცენტრაცია არის ნახევარი იმ კონცენტრაციის, რომელიც ჩვენ დავთვალეთ, მაშინ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს ნამარხი მიახლოებით 5730 წლით თარიღდება. ხოლო ჩვენ თუ გავაგრძელებთ ხრა და კიდევ უფრო ხმა თუ იპოვეთ რომელიმე სხვა ძვალი, სამედიცინოზე ვსწავლობთ და დამბიჯერება, რომ ზუსტად ესე გამოიყურება ძვალი, ეს არ არის გადაჭარბებული ნამდვილად. და მოკლედ დავუშვათ, აღმოაჩინეთ, რომ ეს კონცენტრაცია იყო არა 1/4, არამედ უკვე 1/4. ამ დროს ჩვენ უკვე მივხვდეთ, რომ ამ ძვალში არსებულმა ნახშირბადმა გაიარა არა 1, არამედ 2 ნახევარდაშლის პერიოდი. შესაბამისად ის იქნება 2x5730, ანუ 11460 წლით დათარიღებული. Ну, ეს რა თქმა უნდა მიახლოებით არის ეს ციფრი. ამ მეთოდით გამოთვლას, რა თქმა უნდა, პატარა ხარვეზებიც აქვს, ვინაიდან არ ვიცით, ანუ იმ დროს ატმოსფეროში რა სიტუაცია იყო, რამდენად იყო აზოტი იგივე კონცენტრაციით, თქო, რამდენი 11460 წლის წინ, მაგრამ ეს სხვაობა უფრო იმდენად დრამატული არ იქნება, რომ მას დიდ შეცდომა შეგვიყვანოს. ფაქტია, რომ დღესდღეობით ეს მეთოდი არსებობს და სწორედ ამ მეთოდს გამოიყენებენ ამა თუ იმ ნამარხის თარიღის გამოსათვლელად.